გუშინ ბერი გავრიელ სალოსის ქუჩაზე მიტოვებულ შენობაში მოწყობილი დია ღია სივრცეში ინკლუზიურად ქორეოგრაფიული წარმოდგენა გამართა. ქორეოგრაფია შექმნილია ინფორმ ინკლუზიური იდეების პლატფორმის მიერ, რომელიც ინკლუზიური ხელოვნების განვითარებას უწყობს ხელს და ცდილობს, რომ თანამედროვე სახელოვნებო პროცესებში ჩართოს საზოგადოების ჯგუფები, რომლებიც ნაკლებად არიან წარმოჩენილი და რომელთათვის ყველა კარი ღია არ არის. კონტაქტის ზონა ამ სახელწოდებით გაერთიანდა ინკლუზიური სპექტაკლი, რომლის მონაწილეები სათქმელ სპეციალურად შექმნილი მუსიკითა და ცეკვით გადმოსცემენ. მონაწილეთა შორის სპეციალური საჭიროებების მქონე ადამიანების გამოხატავენ საკუთარ ემოციებს. გუშინდელი ქორეოგრაფიული წარმოდგენით ეპილეფსიის საერთაშორისო დღეს გამოეხმაურნენ. წარმოდგენის სპონსორი ამერიკული ჰოსპიტალი თბილისია. საღამოს ჰოსპიტალის თანამშრომლები და ერთგული პაციენტებიც ესწრებოდნენ. დღევანდელი ჩვენი სპექტაკლი მიუძღვენით ეპილეფსიის საერთაშორისო დღეს, რომელიც მსოფლიო აღნიშნა 12 თებერვალს. დღევანდელი სპექტაკლი შედგა ამერიკულ ჰოსპიტალთან თანამშრომლობით. ჩვენ ვითამაშეთ სპექტაკლი, რომელსაც ჰქვია კონტაქტის ზონა. იდეა და ჩვენი მიზანი იყო ის, რომ გამოგვეკვლია, როგორ ვითარდება და რა დინამიკა აქვს კონტაქტს იმ ადამიანებს შორის და იმ ჯგუფებს შორის, რომლებსაც ჩვეულებრივ ცხოვრებაში არ აქვთ ერთმანეთთან გადაკვეთა. იმის გამო, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს სამწუხაროდ არ აქვთ საზოგადოებაში ინტეგრაციის შესაძლებლობა. დაბადებიდან ჰქონდა ბევრი პრობლემა. ეს იყო განვითარების, იმიტომ რომ დიაგნოზი შეფერხება აქვს. დაემატა გარდატეხის ასაკიდან ეპილეფსია, რამაც კიდევ უფრო გართულა ჩვენი მდგომარეობა. ძალიან ბევრი რამებს სიჭეთ. დაწყებული გობერენის ქსოვა, ხატვა, უამრავი წრე, ქორეოგრაფია აღმოჩნდა ის, რამაც ყველაზე მეტად განავითარა. თუ მაშინ, როცა დაიწყო ანაგონიაშვილთან მუშაობა, 12 წლის ასაკში იყო, ეხლა შემიძლია ვთქვა, რომ ეს უკვე 23 წლის გოგოს ადამიანის ფსიქიკას უახლოვდება. ანუ ძალიან სწრაფად ვითარდება. აი, შეიძლება წინა დღეს იყოს ძალიან სუსტად, მეორე დღეს ადგება და წავა იმ თავის რეპეტიციაზე. მაყურებლისთვის ხდება უფრო მეტად ხილვადი და უშვათ, რომ შესაძლებლობების საზღვრები შეიძლება, შეიძლება ვიღაცას რაღაც ფიზიკურად ნაკლები შესაძლებლობა ქონდეს, მაგრამ შეგვიძლია, რომ თქვა, ცეკვა, თეატრი, მუსიკა გამოვიყენოთ იმისთვის, რომ სხვადასხვანაირი შესაძლებლობების თუნარების მქონე ადამიანებმა ერთად მოახერხონ რაღაც საინტერესო შექმნა. ხარდაჭერა, რა თქმა უნდა, მინიმალურია. რა ფაქტურად ყველაფერს ეს ადამიანები აკეთებენ შიშველი ხელები, რაღაც პროექტების და რაღაცა ესეთი თავის ენთუზიაზმის ხარჯზე და ჩვენს მშობლებიც ესე ვართ ფაქტურად, ჩვენი ენთუზიაზმის და ჩვენი შესაძლებლობებით ვცდილობთ ეს ჩვენი შვილები განვავითაროთ რაღაცნაირად. Thank you.
ახლა ნახეთ რეპორტაჟი, რომელიც გუშინ გადაიღეს ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა ინკლუზიური დასის სპექტაკლის შესახებ. თამარ ნავერიანი ამ დასის მოცეკვავე მინდა მოვიწვიო. ამერიკული ჰოსპიტალი თბილისის პაციენტი, გამარჯობა, ძალიან დიდი მადლობა, რომ შემოგვიერთდი. და ასევე თამარის ნევროლოგი, ეპილეპტოლოგი ნინი გზირიშვილი ყავს სტუმრად მოწვეული დღეს. მოგესალმებით. მოგესალმებით თამარ. როგორ საოცრად ცეკვავდით? თუ შეიძლება რომ მოგვიყვეთ, რამდენი ხანია რაც ამ ინკლუზიურ დასში ცეკვავთ? პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ამ დასში მე დიდი ხანია უკვე რაც ცეკვავ. და როგორ გაიგე ამ დასის შესახებ? მე დავდიოდი ანიში, ანა გვენიაშვილთან ცეკვის გაკვეთილებზე და იმან მასწავლა და ღია გაკვეთილი მქონდა ჩვენ ცეკვის და ორი გოგო მომავიდნენ და მე ავიცოდი თუ ესენი ისინი იყვნენ. და მერე აღმოჩნდი ამ გოგოების დასახლებით? კი, და მე ამ გოგოების დამსახურებით ბავშვები და მოვეწონე მე და აქ მოვჩდი ასე ამ დაში. იცი რა მაინტერესებს? ხშირად გაქვთ სპექტაკლები? კი. აი თითქმის ყოველ კვირა, ყოველ თვე? ყოველ კვირა და ყოველ თვე გვაქვს. მქონდა პირველ 2-3 დეკემბერს პრემიერა იყო. კი, საშა ვაჩის ქორეოგრაფიის მიხედვით? კი. და ძალიან კარგი გამოვიდა ყველაფერი. ძალიან კარგი იქნებოდა ნამდვილად. იცი რა მაინტერესებს? მოდი შენ ისტორია მოგვიყევი, ხო? ეხლა ჩვენ უსმენდით ამ სიუჟეტში დედა შენს, ხო, რომელიც ყვებოდა თურმე როგორი ბევრი მცდელობა ქონდა იმისთვის, რომ შენ მაქსიმალურად აქტიური ყოფილიყავი და ჩაბმული ყოფილიყავი სხვადასხვა სახელოვნებო პროცესებში, ხო? მოდი გვიამბე, რას ნიშნავს შენთვის ახლა ამ დასის წევრი რომ ხარ? ამ დასის წევრობა ჩემთვის ნიშნავს ძალიან დიდ ბედნიერებას და ჩემს ოჯახში ვარ, ჩემი მეორე სახლია. ყველანი მეგობრულად ვართ, ოჯახი ვართ ერთი და ძალიან დიდი იყო ბედნიერება, როცა მე ამ დასში მოხვდი. ცეკვაში გეხმარება ცეკვა? ცეკვა მეხმარება ჩემი ცეკვაში ჩემი თავი ვიპოვე და ცეკვა მეხმარება, რომ უფრო წინ წავიდე. გასდაში მეხმარება და ცეკვა ჩემი ნაწილია. შენი ცხოვრების ნაწილია, ხო? და ცეკვის გარეშე მე წამომიდგენია ჩემი თავი. თუ შეიძლება რომ გითხრა, აი ჩვენ დედამაც ისაუბრა, ხო, დიაგნოზზე და გარდატეხის ასაკში შეგიძენია ეპილეფსია, ხო, როგორც აღმოჩნდა. აი რაში ვლინდება ეს დიაგნოზი შეჭი? მე ბავშვობიდან მქონდა ეპილეფსია. პირველად დამემართა, ცოტა შემეშინ გულხრა რო დაგემართა პირველად? შემეშინდა და ასე მგონია ჩემს ოჯახის წევებსაც და კაცა შევაშინე და ცოტა ისა. მარა ჩემი ოჯახის წევრები დამიდგა ყვანანაირად გმეჩი და თეატრშიც მემართება ხოლმე. გუყრები? კი, რეპეტიციაზე. მარა მასწავლებლები და კუბეჩი მიდგანან ყველანაირად. ყველა მიცის როგორ უნდა მოიქცეს, როცა ადამიანს გულყრა ემართება, ხო? და ხელს გიწყობენ, რომ მაქსიმალურად შენი თავი გამოხატო ამ დასში. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იცი? იმიტომ რომ მე ვიცნობ ადამიანებს თამარ და მე ამას ძალიან გულწრფელად გეუბნები ახლა, რომლებმაც ამ დიაგნოზს რომ გაუსწორეს თვალი,
ხელი ჩაიქნიეს ძალიან ბევრ ამას, იცი? Და არც ახლიდან არც ცდილობენ ზედმეტად გავიდნენ, მithumet ეს რაღაც სასახელოვნებო პროცესებში იყვნენ ჩართულები და ძალიან დასაფასებელია შენი მაგალითი და რა თქმა უნდა დედაშენი ძალიან დიდი მცდელობა, რომ შენ ამ სპექტაკლში წარმოგვიდგები როგორც ესე იგი მოცეკვავე და დღესთან ამ თემაზე ასე გულწრფელად და ხმამაღლა საუბრობ. მადლობა შენ. ნინი, თქვენ თამარის ნევროლოგი ძანდით, ხო? აი ჩვენ თამარის მაგალითზე გვინდოდა რომ დაგვემსხვრია ეს სტერეოტიპები, რაც საზოგადოებაში არის, რომ თუ ადამიანს აწუხებს გულყრები, შესაძლოა მან ვერ გაუკეთოს საკუთარ შესაძლებლობებს რეალიზება. Amis, შესანიშნავი მაგალითი არის თამარი და დიდი მადლობა რომ დღეს ის გაგვაცანით. Თუ შეიძლება რომ აგვიხსნათ თქვენ როგორც ექიმა, რამდენად მართვადი შეიძლება იყოს თამარის შემთხვევაში დიაგნოზი ეპილეფსია. Მოკლედ თამარის დიაგნოზი ეპილეფსია ეს არის ფარმაკორეზისტენტული ფორმა. Როგორც თამარმაც აღნიშნა, დღესაც მიმდინარე შეტევები აქვს, მაგალითად ერთი კვირის წინ ჰქონდა გულყრა. გულყრის სემიოლოგიურად ის გრძნობს წინასწარ შეგრძნებას და ხასიათობრივად იცვლება. ეს საკმაოდ დრამატულია მისთვის, ეხლა კარგად აღნიშნა თვითონაც. Რას ნიშნავს ფარმაკორეზისტენტული? Ანუ ნაცადია თამართან ორი და მეტი ანტიეპილეფსიური მედიკამენტები, მაგრამ უშედეგოდ. Აქ პრაქტიკულად სამალი არ მუშაობს. თუმცა ვერც ოპერაციულ ქირურგიას ვთავაზობთ თამარს, ვინაიდან თავის ტვინის სტრუქტურა ნორმალურია. ნეიროვიზუალიზაციით ნორმალური თავის ტვინის სტრუქტურა აქვს. შესაბამისად ყოველ ეტაპზე გვაქვს განვითარება და მცდელობები თუ როგორ დავეხმაროთ ამ ტიპის პაციენტებს და ძალიან მალე იქნება ინოვაციური მკურნალობის მეთოდი ჩვენს ჰოსპიტალში ვაგუსის ნერვის სტიმულაციით თერაპია. დიახ, ხო? ამერიკულ ჰოსპიტალ თბილისში ვიწყებთ უკვე ამ თერაპიული მკურნალობის შეთავაზებას, აი ზუსტად იმ პაციენტებისთვის, რომლებსაც აქვთ თვეში 2-3 და მეტი ეპილეფსიური გულყრა, სადაც ეპილეფსიურ ქირურგიას ფიზიკურად ვერ შევთავაზებთ. ამ ინოვაციის შესახებ, რა თქმა უნდა, პირველში ჩვენ გვაინტერესებს ინფორმაცია ნამდვილად, მაგრამ ჯერ მინდა კარგად გავიაზროთ აქამდე რაც გვიამბეთ. ფარმაკორეზისტენტული ეპილეფსიის ფორმა გულისხმობს იმას, რომ თქვენ ცადეთ რამდენიმე პრეპარატი ამ შემთხვევაში და შედეგი ვერ მიიღეთ. ჩვენ გვაინტერესებს საქართველოში ხელმისაწვდომია თუ არა ყველა ის მედიკამენტი, რაც არის მსოფლიოში ბაზარზე, რომ აი რაზე დაფუძნებით ვამბობთ, რომ ის რეზისტენტულია უკაცრავად ამ პრეპარატების მიმართ. თქვენ ძალიან აქტუალურ თემას შეეხეთ, ეხლა რასაც თვითონ მედიკამენტების დეფიციტი ქვია, აღარ გვაქვს საუბარი ანტიეპილეფსიური მედიკამენტების რეგისტრაციას. მისი რეგისტრირება საკმაოდ პრობლემატურია დღეს საქართველოში და ექიმების სერიოზული პრობლემაა დღეს ის, რომ უკვე რეგისტრირებული მედიკამენტების დეფიციტიც კი გვაქვს. ის უძველესი ანტიეპილეფსიური მედიკამენტები საერთოდ ქრება ხოლმე ბაზრიდან. აი, თვალნათლივ რომ მიხვდეთ, თქვა რამდენიერი წამალი არსებობს და რამდენია ჩვენთან. მსოფლიოში 45 ანტიეპილეფსიური მედიკამენტია რეგისტრირებული. 2016 წლიდან უფრო და უფრო ახალი თაობის პრეპარატებია რეგისტრირებული მსოფლიოში და ძალიან ბევრი პაციენტი უკვე უახლეს ანტიეპილეფსიურ მედიკამენტებს მოიხმარს. ჩვენთან სამწუხაროდ ჯამში 7-8 ანტიეპილეფსიური მედიკამენტია. 25-დან 8 არის რეგისტრირებული და 8-დან ბაზარზე ხელმისაწვდომია 4-5 პრეპარატი. ანუ ჩვენთან 45-ვე იყოს, შესაძლოა რომელიმე პრეპარატმა თამარის ცხოვრება გააუმჯობესოს. რა თქმა უნდა, ეხლა გვაქვს მცდელობა, რომ მესამე სხვა ტიპის უახლესი ანტიეპილეფსიური მედიკამენტი შევიძინოთ. მისი შემოტანა, იმპორტი საქართველოში ძალიან გართულებულია. აქ უნდა რეცეპტი, ჭირდება ექიმის ლიცენზია, საკმაოდ შრომატევადია ექიმის მხრიდანაც. წარმოიდგინეთ, მე რო ვიცი, რომ პაციენტმა შეიძლება ერთი კოლოფი შეიძინოს და დაიწყოს დღეს მკურნალობა. დაუშვათ, ერთი თვე ეფექტურია, ხო, ეს მკურნალობა. შემდგომ მას ვეღარ შოულობს. უწევს შეწყვიტოს პრეპარატი. პრეპარატის შეწყვეტა კიდევ იწვევს უკვე ეპილეფსიური გულყრების გახშირებაზე, შეიძლება ეპილეფსიური სტატუსით ჰოსპიტალიზაცია მოხდეს პაციენტის, რაც რეალურად ჩვენ ექიმებს ეს არ გვინდა. Потом ვერიდებით იმ პრეპარატების დანიშნვა, რაც საზღვარგარეთ არის აპრობირებული. თქვენ ბრძანეთ, რომ თამარის შემთხვევაში არ არის მიზანშეწონილი ქირურგიული ჩარევაც, ხო? ეს ის ფორმა. თუ შეიძლება თქვენ ხართ ექიმი, რომელიც ადგენთ
საჭიროა თუ არა ქირურგიული ოპერაცია ეპილეფსიის მქონე ადამიანისთვის, ხო? რაზე დაფუძნებით ადგენთ ამას მარტივი პოპულარული ენით რომ? დიახ, მარტივად აგიხსნით. კი ბატონო, აი მარტივად აგიხსნით. მაგალითად პაციენტს აქვს ეპილეფსია და არის თავის ტვინის სტრუქტურული დაზიანება. ეს იმას არ ნიშნავს, რომ პირდაპირ ეს პაციენტი უნდა გაუშვათ ნეიროქირურგიულ ჩარევაზე. ამისთვის ესაჭიროება ეპილეფსიამდე, ანუ უკაცრავად ეპილეფსიის ქირურგიამდე კვლევები. ეს კვლევები გულისხმობს პირველ რიგში ხანგრძლივ ვიდეო ეეგ მონიტორირებას, ხდება ჰოსპიტალში ჰოსპიტალიზაცია პაციენტის ენცეფალოგრამა და ვუკეთებთ ელექტროენცეფალოგრაფიულ კვლევას, ანუ ხდება ეეგ-ის დამაგრება შესაბამისი სისტემის მიხედვით, სადაც უნდა ვნახოთ 2 და მეტი ეპილეფსიური გულყრა და უნდა ემთხვეოდეს ელექტროენცეფალოგრაფიულად საწყისი კერა და MRI კვლევაზე, ანუ თავის ტვინის ნეიროვიზუალიზაციის დაზიანების უბანი უნდა ემთხვეოდეს ერთმანეთს. აი ამ შემთხვევაშია წარმატებული შემდგომ ეპილეფსიური ქირურგია. თუ შეიძლება რომ აგვიხსნათ, რამდენად ხელმისაწვდომია ამ ტიპის კვლევები და ქირურგიული ოპერაციებიც ამერიკულ ჰოსპიტალ თბილისში? ამერიკულ ჰოსპიტალ თბილისში ჩვენ გვაქვს ეპილეფსიის პრექირურგიული დიაგნოსტიკის, ანუ ნეიროფიზიოლოგიური ძალიან დიდი ლაბორატორია, სადაც რა თქმა უნდა ძალიან მაღალ სტანდარტებზე ხდება ეპილეფსიის მქონე პაციენტების შეფასება. Და შესაბამისად ქირურგია პარალელურად მიმდინარეობს ჩვენს კლინიკაში. ეს არის ერთადერთი ჰოსპიტალი, სადაც ეპილეფსიის პრექირურგია და ქირურგია ერთ სივრცეშია. რამდენად ეფექტურია ქირურგია? ძალიან ეფექტურია, თუ ისე ვაზუსტებ პრექირურგიული დიაგნოსტიკა, დიაგნოსტიკის ამბოშთა. ეს ძალიან ეფექტურია. დაახლოებით 80%-ში გულყრები განკურნებადია. ჩვენ ძალიან დიდი ხანი ეპილეფსიის ქირურგია უკვე დავნერგეთ საქართველოში და დაახლოებით 9 პაციენტია ქირურგიული ჩარევა უკვე ჩატარებული აქვს, პრაქტიკულად არცეც არ აქვს ეპილეფსიური შეტევები ქირურგიის შემდგომ. ხო, ესე საინტერესოა, ეს ქირურგიული ჩარევა იმ შემთხვევაში, თუ ის ექვემდებარება გამოჯანმრთელებას, ამ შემთხვევაში კეთდება მხოლოდ ისე, თუ კვლევების შედეგად მიხვდებით, რომ არა, ან რა თქმა უნდა, არის, აი მაგალითად ეხლა ვაკეთებთ დამატებით კვლევითი კვლევა უნდა გავაკეთოთ ერთ პაციენტზე, რომელსაც აქვს მაგალითად მარჯვენა საფეთქლის სტრუქტურის დაზიანება, თუმცა ელექტროფიზიოლოგიურად გამოვლინდა, რომ აქვს მარცხენა საფეთქლის სტრუქტურის გულყრები. ამ შემთხვევაში ნახეთ, ვაკეთებთ დამატებით ინსტრუმენტული კვლევით ნეიროფიზიოლოგიურ კვლევას. ანუ აქ ფორამენ ოვალეს ელექტროდები ჩაინერგება ნეიროქირურგების მიერ, რომელიც სტრუქტურულად უახლოვდება საფეთქელს და აი ამ ელექტროდებით გავაკეთებთ ნეიროფიზიოლოგიურ კვლევას. ეს კიდევ დამატებითი კვლევაა. ეხლა ინოვაციის შესახებ ძალიან რო ვისაუბრო, იმიტომ რომ მე გძნობ რომ თამარი ამ ინოვაციის დანერგვას ელოდება, ხო, საქართველოში, რადგან ის რეზისტენტული აღმოჩნდა პრეპარატების მიმართ, რადგან მისთვის არ არის მიზანშეწონილი ქირურგიული ჩარევა. რაში მდგომარეობს ეს ინოვაცია? ეს ვაგუსის ნერვის თერაპიული მიდგომა 1995 წლიდან არის ძალიან აქტიურად ჩართული და მოწოდებული პაციენტებისთვის, იმ პაციენტებისთვის, სადაც ქირურგია პრაქტიკულად შეუძლებელია. აი მაგალითად ყველა ქვეყანაში ეს თერაპია ფინანსდება. თურქეთშიც მათ შორის, ანუ ეს არის სახელმწიფოებრივად დაფინანსებული თერაპია, იმდენად გამართლებულია. დაახლოებით 60-65%-ში პაციენტს გულყრები უმცირდება. ჩვენ არ ვამბობთ, რომ პაციენტს სრულად გაუქრება ეპილეფსიური შეტევები. ეს არის შემცირების თვალსაზრისით იმისთვის, რომ პაციენტის ცხოვრების ხარისხი გაუმჯობესდეს. ახლა რას მოიცავს? ჩვენთან ეს დანერგილიც არ არის. ხოლმე ეს ყველაფერი ინერგება დღეიდან უკვე. მუშაობენ ამ პრაქტიკით და თან თურმე აღმოჩნდა, რომ სოფლის უმეტეს ქვეყნებში, მათ შორის თურქეთში, სახელმწიფო აფინანსებს. სახელმწიფო აფინანსებს. ეხლა საქართველოში რა მზაობა აქვს ეს ჰოსპიტალს? კი ბატონო, ჩვენ უკვე მე და ნეიროქირურგიული განყოფილების ხელმძღვანელი ედიშერ მაღალაშვილი უკვე ვიყავით შესაბამის შეხვედრაზე. ჩვენ იმისთვის, რომ დავნერგოთ ეს მეთოდი, რომელსაც ქვია ვაგუსის ნერვის თერაპია, აქ ჩართულია როგორც ნეიროქირურგიული ჯგუფი, ასევე ნევროლოგთა ჯგუფი, აუცილებელია მარცხნივ კისრის ნაწილზე ვიენ, ანუ ვაგუსის ნერვია, მეათე წყვილი ნერვია, სულ 12 წყვილი თავის ტვინის ნერვი გვაქვს, ეხა ანატომიურად დეტალურად ცოტა გამიჭირდება ავხსნა. აი ამ ნაწილზე ეს იჭრება და ვაგუსის ნერვზე ხდება ორი ელექტროდის
დახვევა. დახლობთ ეს ქირურგია 2 საათ ნახევარი მიმდინარეობს. Და პოსტქირურგიულად უკვე აი ამის მართვა, რომელიც ეს არის დივაისი ჩაუყენდება ხელსაწყო პაციენტს, რომელიც ინდივიდუალურია და საკმაოდ ძვირადღირებულია ეს დივაისი. აი ამ კისერზე აქ მუდმივად, რომელიც არ ჩანს და ეს დივაისი აღიქვავს იმ ხშირ გულყრების დაწყებას და ანუ აკეთებს ჩახშობას აი ამ ეპილეფსიური შეტევების წარმოიდგინეთ. მოსალოდნელი შეტევა, ამას ბრძნავს. ახშობს აქტიურად, დიახ. წარმოიდგინეთ, რამდენად მნიშვნელოვანი თერაპიაა და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ სახელმწიფო აი ამ პროექტს აუცილებლად წინაპლანზე დააყენებს, იმიტომ რომ მარტო დივაისი ღირს 12000 ევრო. მხოლოდ აი ეს აპარატი საკმაოდ ძვირია. ძალიან მნიშვნელოვანია. ხო, მაგრამ ფაქტია, რომ სახელმწიფო დაფინანსების გარეშე ეს პროცესი ვერ დაიწყება. ხო, ეს რომ დავნერგოთ ჩვენ ექიმებს უკვე მზაობა გვაქვს. იმისთვის რომ ჩვენ ეს თერაპია დავნერგოთ, ამისთვის გვჭირდება მინიმუმ 2 ან 3 პაციენტი, რომელიც რეალურად ანუ უნდა ჩამოვიდნენ ექსპერტები და უნდა აქტიური ტრენინგი უნდა დაიწყოთ ამისი ადგილობრივად. შესაბამისად გვჭირდება 3 პაციენტი მინიმუმ, რომ ეს პროტოკოლი დავნერგოთ და ოჯახის თვითონ მშობლების მოთხოვნა იყო. აი ჩემი мотиваცია იყო ის, რომ ერთ-ერთმა მშობელმა თხოვა, რომ მე ვერ მიმყავ ჩემი პაციენტი საზღვარგარეთ. ჩემი შვილი მე ვერ მიმყავ საზღვარგარეთ და იქნებ როგორმე დავნერგოთ საქართველოში და მე თქვენ ამაქს მაქსიმალურად ხელში გიწევთ. ეს იმედი მაინც არსებობს ამის განსაზღვრებით, შეიძლება თუ დაფინანსდა ეს საქართველოს მიერ. ძალიან ბევრი ადამიანს შვება ეს. ძალიან მნიშვნელოვანია. აი ზუსტად იმ კატეგორიის პაციენტებში, ვისაც აქვს ეპილეფსი და ფსიქიკური პრობლემები, იქ უფრო ეფექტურია, წარმოიდგინეთ. ანუ ფსიქიატრიულ ხასიათსაც კი მკურნავს, იმდენად მნიშვნელოვანი თერაპია ეს. და რადგან ეს თერაპია ასეთი მნიშვნელოვანია თამარისთვის, დღეს რომ მოგვიყვანეთ, დღეს რომ გაგვაცანით, მისი ცეკვის შეფასების საშუალება მოგვეცა გუშინ, როცა ჩვენი გადამღები ჯგუფი ჩვენს წარმოდგენას დაესწრო. ჩვენ ხვდებით რამდენად როგორ იქნება მოლოდინი თამარისაც და თამარის ოჯახისაც ამ ინოვაციამ ჩვენთანაც რომ დაინერგოს პრაქტიკაში ეს ინოვაცია და მე მინდა რომ წარმატება გისურვოთ. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ რომ გვეწვიეთ გადაცემაში თამარ ნავერიანი ინკლუზიური დასის მოცეკვავე სტუმრობდა დღეს ნინი გზირიშვილთან, მის ნევროლოგთან და ეპილეპტოლოგთან ერთად. ყველა დამატებით კითხვაზე, რამდენად მართვადი შეიძლება იყოს ეპილეფსი, ესა თუ ის ფორმა. რასაკვირველია, ჩვენს მაყურებელს შეუძლია მოგმართონ ამერიკულ ჰოსპიტალ თბილისში ტელეფონის ნომერზე 2009009, შეგახსენებთ ეს ჰოსპიტალი უზნაძის 17 ნომერში, კაცრავად უშანგი ჩხეიძის 17 ნომერში მდებარეობს. მე მინდა წარმატება გისურვოთ თქვენ და დაგემშვიდოთ.